Პროკურატურა სამთვიანი გამოძიების შემდეგ ამტკიცებს, რომ 26 ოქტომბრის არჩევნები არ გაყალბებულა. ამგვარად მთავარმა საგამოძიებო უწყებამ გაიმეორა ქართული ოცნების პარტიული პროპაგანდა და თვალი დახუჭა იმ ტოტალურ სიყალბეზე, რომლის გამოც ხელისუფლების ლეგიტიმაციას დემოკრატიული სამყარო არ აღიარებს. შექმნილი კრიზისიდან ერთადერთი გამოსავალი კი ახლა არჩევნებია. თუ რა სამართლებრივი გზით უნდა მივიდეს ქვეყანა ახალ არჩევნებამდე, პრეზიდენტ ზურაბიშვილის ინიციატივით მუშაობა დოკუმენტზე უკვე დაწყებულია. ნინო ბალანჩივაძე გვეტყვის, როგორია პროკურატურის დასკვნა და რა გზით უნდა მივიდეს ქვეყანა ახალ არჩევნებამდე. პოლიტიკური ნების არსებობის შემთხვევაში ზედაპირზე არის არაერთი მტკიცებულება იმისა, როგორ მიიტაცა 26 ოქტომბრის არჩევნები ბიძინა ივანიშვილის რეჟიმმა და შესაბამისად პროკურატურის განცხადება არის ტყუილი და არ შეესაბამება სიმართლეს. ეს არის ქართული ოცნების პროპაგანდა, ეს არის განცხადებები, რომელიც კეთდება როგორც არასამთავრობო ორგანიზაციებში, ასევე ოპოზიციურ პარტიებში და საზოგადოებამ ძალიან კარგად იცის ის მტკიცებულებები, რომელიც არის მათ ხელში დოკუმენტების სახით და რომლითაც წარიმართა 26 ოქტომბრის არჩევნები უშუალოდ არჩევნების დღე და ასევე წინა პერიოდი და არაერთ დარღვევას ჰქონდა ადგილი, მათ შორის დარღვევები შეეხებოდა ფარულობის პრინციპის დარღვევას, რომელიც არის არჩევნების ფუნდამენტური პრინციპი და ეს პრინციპი იყო დარღვეული სწორედ 26 ოქტომბერს. ეს მოხდა ანგარიშებში, როგორც ოპოზიციის, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციებისა და შესაბამისად აქედან გამომდინარე, მათ შორის არჩევნებს არ აღიარებენ არ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები, ის დამკვირვებლები, რომლებიც აკვირდებოდნენ საქართველოში მიმდინარე პროცესებს, მაგალითად აქ იყვნენ ჩამოსულები ევროპარლამენტარები და ჩვენ ნატალი ლუაზოს მხრიდან მოვისმინეთ, რომ გაყალბების ფესტივალი ნახა მან 26 ოქტომბრის არჩევნებზე და არჩევნების შემდგომ უკვე მოვისმინეთ მაღალი ტრიბუნიდან განცხადებები, როგორც მეთიუ მილერის მხრიდან, ასევე ევროკავშირის წევრი ქვეყნების წარმომადგენლების მხრიდან იმასთან დაკავშირებით, რომ საერთაშორისო გამოძიება არის მნიშვნელოვანი 26 ოქტომბრის არჩევნებისა და მათ შორის ევროპარლამენტის რეზოლუციაში ხაზგასმით ჩაიწერა ის, რომ ახალი არჩევნები არის მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ ის პროცესები, რომელიც მიმდინარეობს, დემოკრატიული პროცესებით წარიმართოს ქვეყანაში ის მოვლენები, რასაც ჩვენ ვხედავთ ბოლო დღეების და თვეების განმავლობაში. ამ ყველაფრიდან გამომდინარე კი ოპოზიციის და არასამთავრობო ორგანიზაციების მთავარი სათქმელი არის ის, რომ კრიზისიდან გამოსავლის ერთადერთი გზა არის ქვეყანაში ახალი არჩევნების ჩანიშვნა და არ აქვს მნიშვნელობა ამ შემთხვევაში რა სიტყვის ბიძინა ივანიშვილის ჯიბის პროკურატურა სხვა მოლოდინი პრინციპში მათი მხრიდან არ არსებობდა. შესაბამისად ისინი მუშაობენ ახალ დოკუმენტზე საქართველოს მეხუთე პრეზიდენტთან სალომე ზურაბიშვილთან ერთად. დოკუმენტი გულისხმობს იმას, რომ ახალი არჩევნები უნდა ჩატარდეს ქვეყანაში იმ პრინციპების დაცვით, რომელიც სწორედ იქნება გარანტი იმისა, რომ 26 ოქტომბრის მსგავსად ბიძინა ივანიშვილის რეჟიმი ახალ არჩევნებს ვეღარ მიიტაცებს. საკმარისზე მეტი ფაქტი მტკიცებულება არსებობს ამ არჩევნების, ასე ვთქვათ, ამ არჩევნების დარღვევებთან დაკავშირებით, რომ არ იყო თავისუფალი და სამართლიანი და ჩვენ ეს განცხადებებშიც გვაქვს, ანგარიშებშიც გვაქვს და მათ შორის პროკურატურასაც მივაწოდეთ, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, მე ვიყავი დაბარებული სასამართლოში დავიკითხე, იქაც ვისაუბრე ამ ყველაფერზე და დამატებით ინფორმაციაც მივაწოდეთ. ამიტომ ეს არჩევნები თუ მოხდება მისი, ასე ვთქვათ, გამოძიება დამოუკიდებლად, თუ მოხდება მიუკერძო საკმარისზე მეტი მტკიცებულება არსებობს, რომ კარგი არჩევნების ჩატარება სჭირდება პოლიტიკური ნება, პოლიტიკური აქტორების და ასევე მთავარი არის სახელმწიფო უწყებების დამოუკიდებლობა და განსაკუთრებით საარჩევნო ადმინისტრაციის. იმიტომ რომ ის რაც ჩვენ ვიხილეთ ამ არჩევნებზე დარღვევები, მათ შორის მას ასე ვთქვათ შუქი აუნთო მწვანე შუქის საარჩევნო ადმინისტრაციამ, ხო იქნებოდა ეს ზედა დონეზე, თუ იქნებოდა საუბნო საარჩევნო კომისიების დონეზე. პროკურატურა არ არის მოტივირებული, რომ გამოიძიოს რეალურად საქმე და მას არც კომპეტენცია და არც ცოდნა აქვს ამ საქმის გამოძიების. ამის ნათელი მაგალითია ის პროკურორები, რომლებიც შეკითხვებს უსვამდნენ მოწმეებს უშუალოდ როცა სასამართლოში დაკითხვა მიმდინარეობდა. ამ არჩევნებს არ აღიარებს არც ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები და არც საქართველოს მოქალაქე. ის რომ მომავალში არჩევნები ჩატარდეს სამართლიან და თავისუფალ გარემოში, მნიშვნელოვანია შევთანხმდეთ პრინციპებზე და ამ პრინციპებზე მუშაობა მიმდინარეობს. იმ ფორმატში, რა ფორმატშიც ოპოზიცია იკრიბება ქალბატონ სალომე ზურაბიშვილთან ერთად და ჩვენ ვათანხმებთ ძირითად პირობებს. ივანიშვილის ჯიბის პროკურატურის გადასაწყვეტი ნამდვილად არ არის ქვეყანაში იქნება თუ არ იქნება ახალი არჩევნები, ეს არის ქართველი ხალხის გადასაწყვეტი და ეს გადაწყვეტილება უკვე მიღებულია, იმიტომ რომ ხედავთ, რომ საყოველთაო ეროვნული პროტესტის მოთხოვნა არის სწორედ ახალი არჩევნები ივანიშვილის სუსის
და მის მიერ კონტროლირებადი ცესკოს გარეშე და პოლიტიკური პატიმრების გამოშვება. ეს არის ორადორი მოთხოვნა, რომელიც აერთიანებს საერთო სახალხო საყოველთაო პროტესტს მთელი ქვეყნის მასშტაბით. ჩვენ იმ თავითვე მოვითხოვეთ საერთაშორისო გამოძიება, თუმცა შემიძლია გითხრათ, რომ დღეს უკვე იმდენი დრო გავიდა არჩევნებიდან, რომ ეს ხელისუფლება, რომელსაც ხელთა აქვს ყველა ბერკეტი, რომ გაანადგუროს მათ შორის საკუთარი დანაშაულის კვალი, ამ მიმართულებით ცხადია, რომ მუშაობს ძალიან აქტიურად და იმუშავა. მათ შორის იმ დასკვნების საფუძველზე, რომელიც გააკეთა EUTOM, რომელიც გააკეთა საერთაშორისო რესპუბლიკურმა ინსტიტუტმა და იმ ფონზე, როდესაც არც ერთ დემოკრატიულ სახელმწიფოს ლეგიტიმურად არ უღიარებია ეს ხელისუფლება, მე მგონი ყველასთვის ნათელია, რომ ერთადერთი რაც დღეს არის მოლოდინი ამ ხელისუფლებასთან მიმართებაში, ეს არის ახალი არჩევნების ჩანიშვნა. დობა საქართველოს პროკურატურის მისამართით არ აქვს არც ოპოზიციურ პარტიებს, არც არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომელმაც გააკეთა განცხადება პროკურატურას გულისხმობ, რომ სამთვიანი გამოძიების შედეგად ვერ დაადგინა ვერც ერთი ფაქტი გაყალბებისა, რომ 26 ოქტომბრის არჩევნები არის მიტაცებული და ხალხის ნება არის გაყალბებული, თუმცა მიუხედავად ამისა, მაყურებელმა მათ შორის არაერთი მტკიცებულება ნახა მთავარის ეთერში, თუ როგორ მიმდინარეობდა, როგორი დარღვევებით მიმდინარეობდა 26 ოქტომბრის არჩევნები და მათ შორის ჩვენ ნახეთ ოდირის საბოლოო დასკვნა, სადაც არაფერი არის საუბარი იმაზე, რომ სამართლიან და თავისუფალ გარემოში ჩატარდა 26 ოქტომბრის არჩევნები და პირიქით რიგ დარღვევებზე არის საუბარი, სწორედ ამ ანგარიში, ძალიან მნიშვნელოვან ანგარიში, შესაბამისად ოპოზიციის წარმომადგენლები და არასამთავრობო ორგანიზაციები ამბობენ, რომ ორი მთავარი მოთხოვნა ისევ დგას დღის წესრიგში, ეს არის პოლიტპატიმრების გათავისუფლება და ახალი არჩევნების ჩანიშვნა ახალი ადმინისტრაციით, რომელიც იქნება დამზღვევი სწორედ იმისა, რომ არ განმეორდეს 26 ოქტომბრის არჩევნები, როდესაც ბიძინა ივანიშვილის რეჟიმმა თითოეული მოქალაქის ხმა მიიტაცა.